დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. Ძალიან მიხარია, რომ დღევანდელი Art FM-ი როგორც ყოველთვის, ასე ვიტყოდი, განსაკუთრებული და გამორჩეული გამოვიდა. Ჩემთვის, თქვენთვის და ყველასთვის საყვარელი თემურ თათარაშვილი ყავს ჩვენ სტუმრად. Ასე დროს ვიზუალურ ეფექტს ვითხოვ ხოლმე და ძალიან კარგია, რომ Facebook Live-ია, ასევე ტელეკომპანია Music Box-ის ეთერში თქვენ ჩვენ ჩანაწერს აუცილებლად ნახავთ გადაცემის. Გვისმენთ Fortuna G-ზე და ტალღაზე 106.9. თქვენ რადიო Fortuna-ს უსმენთ, ეს გადაცემა Art FM-ია. Მომღერალი თემურ თათარაშვილი, რომელსაც ძალიან საინტერესო ბიოგრაფია აქვს, თუმცა დაიწყებ ღირსების ორდენით და ლაურეატობით და კიდევ ბევრია ეს ჩამონათვალი. ნელ-ნელა მიუყვებით ამ ყველაფერს. ძალიან რთულია, პანდემია ბუნებრივია, იმიტომ რომ გაჩერდა ყველაფერი. როგორ გადაიტანეთ და როგორ გადაგაქვთ აი ეს რთული დღეები? დღეს ვფიქრობდი 31 დეკემბერს რამდენი სამუშაო ქონდა ხოლმე და ეხლა მე მგონი ოჯახებში შევხვდებით არა? კი, მე მგონი პირო ჯერ მივესალმები სმენელს, იმდენად იშვიათად ვართ უკვე ჩვენ მომღერლები ეთერში, როგორ გვენატრება სიმღერაც, იმდას არ მახსოვს რაღაცა სადაც დაჯილდოებაზე იყავით ბოლოს სადაც სიმღერეთ? არც ვიცი მეთქი, შევძლებ თუ არა სიმღერას თქო. არა, ოჯახში მეგობართან ვიყავი უბრალოდ რა. ძალიან გადავეჩვიეთ, მაგრამ რა ვქნათ, ეს მარტო ჩვენ არა ვართ, ეს მსოფლიო ფილმ სოფლიო განიცდის დღეს ახლა ამბავს და ამიტომ უნდა ცოტა შევხედოთ ისე პოზიტიურად. Რა პოზიტივი მონახეთ აი ამ ყველაფერში? უბრალოდ საკუთარ თავს ეუბნებით, რომ ყველაფერი კარგად იქნება? თუ კი, საკუთარ თავს უნდა დააჯერო, რომ ყველაფერი კარგად იქნება, გაივლის ეს. როგორც ყველა ვირუსი გადიოდა აქამდე და გაივლის და ყველაფერი კარგად იქნება ნამდვილად, იმიტომ რომ თუ ჩამოუშვით სკული და ვიტირეთ ნერვებზე, იმოქმედებზე, ჯანმრთელობაზე. Ну, რა ვქნათ, ესეა. ეტყობა ის უნდა გაგვევლო და გავიარე. ესე გვაქავლილი ჩვენ უშუქობა, უწყლობა, ხო გავიარე. მე მახსოვს ეს პერიოდი. მეც მახსოვს ძალიან კარგად. კი ბატონო, მახსოვს ძალიან კარგად, გავიარეთ, ვართ ცოცხლები, ჯანმრთელები და ეხლა ამასაც გავივლით, როგორც რა ვიცი, როგორც ისი გავიარეთ და ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა უცებ წარსულში გადამიყვანეთ, თუმცა სხვა მიმართულებით მინდოდა ჩვენი საუბრის გაგრძელება. ბევრ მუსიკოსს ვუკავშირდებით ამ პანდემიის განმავლობაში და სულ ვცდილობთ, რომ რაღაც ახალი გავაკეთებინოთ, თუ აკეთებენ ამაზე ვისაუბროთ და ასე შემდეგ და ხშირად მესმის ხოლმე ესეთი სიტყვები, რომ რაც აქამდე ვერ მოვასწარით, აი ახლა შევუდექით. ზოგმა ინგლისური ისწავლა, ანუ წვენოს გულისხმობს სხვადასხვა ენები, რომელიც მათთვის მნიშვნელოვანი იყო და ვერ ახერხებდნენ. ზოგმა სხვა საქმის დაწყება იფიქრა, სხვადასხვა საოპერო ინდუსტრიაში, ესე იგი ოპერის მომღერლებს, არაერთ ოპერის მომღერალს უთქვამ ჩვენს ეთერში, რომ მე მგონი უნდა შევიცვალოთ, ჩვენი პროფესია სხვა გზა აღარ არის და ვთქვათ ბიზნესის კუთხით წავიდნენ. აი თქვენ შემთხვევაში რა ხდება? სამწუხაროდ არაფერი, აბსოლუტურად. Турат არც ახალი პროფესია შემიძენია. ანუ შემოსავლის წყარო მხოლოდ ეს არის, რაც ჩვენ ვიცით. შემოსავლის წყარო მაქვს ნოლი. აი გარი უკვე 8 თვეა თუ 9 თვე, რადგან აი ნოლი, აბსოლუტურად ნოლი. მეგობრები ისე აი მოსკოვიდან მეხმარებიან თბილისში ვიღაცები, ნუ ვისაც უხს ჩემი შემოქმედება. ხო მეგობრები, ნუ ძალიან ახლო მეგობრები, ეს ცხოვრობ მთელი ოჯახი, მდორ ოჯახში არავინ არ მუშაობს ჩემ გარდა და ასე დავრჩი. მაგრამ ნუ რა ვქნათ. არ მინდა რომ ესეთი რაღაც დავამძიმოთ და მოდი ჯობია. კი, მესმის, ანუ უფრო ლაღად ვისაუბროთ ეთერში, თუმცა არსებობს თემები, რომელსაც გვერდს უბრალოდ ვერ აულით. ვიცით რომ ლირიკურ სიმღერებს უბადლო დასრულებთ. ასევე აღნიშნეთ, რომ აი რუსეთში მცხოვრები ჩემი მეგობრებიო, ასევე რუსულ სიმღერებს ასრულებთ. კი, რუსულ სიმღერებს, მაგრამ არა, ეს ჩემი ქართველი მეგობრები მოსკოვიდან მეხმარებიან. მესმის და მეგობრები რომ არიყვნენ, ალბათ საერთოდ ადამიანი ძალიან ცოდოა მეგობრებს გარეშე. ვიცით, რომ მათ ძალიან გაუჭირდათ ხოლმე ჟურნალისტ აი ამ ჩვენ ქართულ ვარსკვლავებს, იმიტომ რომ არც მათ არა აქვთ კონცერტები დღეს რუსეთში. მე იმ მომღერლებს ვამბობ, ვინც აი ზუსტად თქვი რომ მეხმარებიან მეთქი. იგივე სოსო, იგივე ქეთა, დიანა გურცკაია. არც მათ არა აქვთ კონცერტები და ნუ ჩვენთან შედარებით რა თქმა უნდა ისინი არიან ღმერთებივით, მაგრამ ნუ მათაც გაუჭირდა. ქეთას ისედაც ძროებითი პატარა პაუზა აქვს აღებული, იმიტომ რომ დღეზე უკვე ელოდება ბავშვს. კი ბატონო. ქორწილში თქვენ არ იყავით, იმიტომ რომ აქ იყავით საქართველოში. ქორწილი არ ხომ? ის რაც იყო ხო, ანუ ქორწილს ვეძახი მიუხედავად ყველაფერსა. რა თქმა უნდა, ისე მიულოცე. როგორია მისი მეუღლე?
დინგოფი გვარი ხო? გვარიც და როგორია თვითონ პიროვნულად? თქვენ ძალიან ახლო ურთიერთობა გაქვთ ოჯახებს? არა, ამ ახალ მეუღლეს მე არ ვიცი. არა, ამ დონეზე წამოვიდი მოსკოვიდან, ქეთა მე ნუ მოვადრო, ჩამოვა, ან მეჩავალ და გავიცნობ. აუცილებლად დარწმუნებული ვარ. პირველ მეუღლეს, რა თქმა უნდა, ვიცნობ კი არა, ძალიან ახლო მეგობარია და არის არაჩვეულებრივი და ეს უფრო კარგი უნდა იყოს. აჰა, ასე ამბობენ ყოველ შემთხვევაში. ამბობენ ესეც უნდა იყოს, რომ ქეთა არის უკეთესის ღირსი, უკეთესზე უკეთესი. ქეთახმებით. ის ჰობი, რომელიც ამ დროის განმავლობაში თქვათ გახსენდებოდათ ყველაზე ხშირად, რაც გენატრებათ, მე ასე ვიტყოდი. მე თუ არ ვწდები დაივინგით ხართ თქვენ გადაცემაში. კი, დაივინგი. ერთ ისტორიას გავი ხსენებ ძალიან სასაცილოს. პირველი ჩაყვინთვა არის ჩემი, ვართ სუდანში და გადავხდით მოკლედ გემიდან, იახტიდან, სუყალა ეს გვახლია კიდე ინსტრუქტორიც, რა თქმა უნდა, მაგის გარეშე არ შეიძლება ჩასვლა, მითუმეტეს რომ მაქვს ოფიციალური სერტიფიკატი, რომელიც ინგლისმა მომცა, ინგლისი აძლევს ამ სერტიფიკატს, რომ მე შემიძლია ჩავიდე ინსტრუქტორის გარეშე, უბრალოდ როგორც პროფესიონალი დაივერი. და მოკლედ რომ გადავხდი წყალში, ვცნობ რომ ჰაერი არ მომეწოდება. უი ყველანი წავიდნენ და თან ვიყურები ამ მასკით და ვხედავ რომ ყველა წავიდა უკვე სკერისკენ და მე ვერც ქვემოთ მივდივარ, ვეღარ ზემოთ მივდივარ და ნუ აი გავგიჟდი პროსტო. და ამოვედი როგორღაც მოკლედ ზღვიდან, იქ დამეხმარა ვინც იყო, იახტაზე ამიყვანეს და მოვიგლიჩე ეს ყველაფერი, მასკა ხრი ვიგინები რომ თქვი აღარ ჩავალ მეთქი, მეტი შემეშინდა. შეგეშინდა ბუნებრივია. და აღმოჩნდა რა, რო თურმე ესე იგი აი საიდანაც ჰაერი შემოგდის რეზინის, რუსულად ქვია ზაგუბნიკი, ქართულად როგორ ქვია, მაგრამ ხო თურმე ის უნდა ჩადო ახალი როცა არის ცხელწყალში და ჩაიდო პირში, რომ მიიღოს შენი პირის ფორმა და მე ვიდავი რამდენად ჩავი და ჰაერი არ მომეწოდება. თუ კინაღამ დავიღჩე. ბევრი ისეთი კურიოზები იყო ამ დაივინგის პერიოდში, ერთხელ მახსოვს მიცურა. კი არ მიცურა, მაგ მიყვები შენ დინებას. სურვა არ არის საჭირო აბსოლუტურად, შეიძლება არ იცოდეს სურვა, მაგრამ იყო დაივერი. და გვერდში მეგობარი მოდის შენთან ერთად, თავზე ეს ხელს ოგიჩვენებენ, ეს როგორც ფარფლი, ეს ნიშნავს ზვიგენს. ხელები, კი ხელებით, სხვადასხვა ხელებით, ნუ არის ან მოძრაობებით, სხვადასხვა თევზი, ეს კუარი მაგალითად და რაღაც და მაჩვენებს ესე თავზე ხელს, ბიბილოს. მგონია რომ ჩემი მეგობარია საშა, რომელსაც აქვს ქუდი, რომელზეც აქვს ეს ფარფლი. და ეს ნელა მოვატრიალე საშა, საშა გული და მომყვება გვერდზე, ნუ აი ნახევარი მეტრა არც კი იყო, უზარმაზარი ზვიგენი. ო წყალში არ არის ნეგენი საშები, სხვა შორის თუ არ არის რა თქმა უნდა. ა მაში შეგეშინდა ჯანგბადი თუ არ მოგეწოდებოდათ და ზვიგენი როგორ ზეკარ? არა, უკვე ვიცოდი რომ ზვიგენი არც არ მიზოს, იმიტომ რომ თუ არ არის თეთრი ზვიგენი ან აი ვეფხვისებრი არის ხო კიდე, ეს ორი არის საშიში და დანარჩენი იმატკმენს, რომელიც არის ზემოთ. იცით რა არის? როცა ცურავ ზემოთ და ჭუმპალაო, ხო, იმას გონიხა რაღაცა ცხოველი ან თევზი და კმეს და გაგდებს და სხვაში ხედავს, რომ შენ ხარ დიდი, რაღაც ეს თავიდან ბუშტები რო ამოგდის კიდე, ამის ეშინია და არ გეკარებია. და მე რაც გაცვიეს აკვალანგი, თურმე ქონია რაღაცა დამახასიათებელი სუნი, რომელიც შეგვერგზნობ და იმას არ მოწონს რა მოკლედ, ისე რომ არ უნდა გეშინდეს იქის. და საბოლოო ჯამში ჯანსაღად ამოხვედი ტიკიდან და ეს კიდე ერთი იყო შემთხვევა, ესეთ სასაცილო გავიკეთე ძგიდის ოპერაცია და საერთოდ დაახლოებით ერთ თვეში წავედით მალდივებზე და პირველი ჩასვლა, ესე იგი, ნუ პირველად ჩავდივართ ზღვაში და ოპერაციის მერე ეთყობა მიმხმარი მქონდა შიგნით, მაინც სისხლი და ეს ხო დალბა ყველაფერი და რო ამოვდივარ უკვე იახტაზე უნავიდე და ეს წაომივიდა სისხლები ეს სახეზე და ეს მალდივა ეს ხალხი რა, ვინც გვეხმარება, იქ ვინც მუშაობს ამ იახტაზე. ამათმა ხო არ იცოდნენ მე რო ოპერაცია მქონდა და ეს სამო ეგონათ რომ დამგლიჟა ზვიგენმა ან რაღაცა გადმოხდა მთელი ეს ჯგუფი ზღვაში. აა მე ვერ მივხვდი თან რაღაც თავიანდენაზე ყვირიან, წივიან, თუმცა მომდის სახეზე სისხლი.
და ვერ მივხვდი რა იყო. Da kide ერთი შემთხვევა იყო, ძალიან კი გამიგძელდა. Ერთი 6 წლის უკან ძალიან დიდი მიწისძვრა რო იყო ინდონეზიაში, აი მომენტში ზუსტად მე ვიყავი ჩასული მალდივებზე ხდება ეგეც, სკერზე 40 მეტრაზე სკერზე ჩასული და ამ დროს წამოვიდა ეს დინება. Werts miuchti rachteba. Zemodna yachti dan da itres sos mogo dagat xmauri ro unda absuli qavit qola zemod. Ma ari ra adrenalini seti ro. Da ramdeni istoria gakot aseti. Uamravi, unda ro zalyan bevri isa maqs. Chaqvin. Zogadat mogzauroba zalyan giqvart, rogorc me vitsi. Ras verapatiebt saqvarel adamias. Me ყველაფერს ვაპატიებ, ალბათ ერთად კი, ამ ისეთი ვარ. აი მეორე დღეს გამიცინე რაღაცა და მავიწყდება ეგრევე. არა მაქვს, აი არა მაქვს ესეთი გულში ჩავიდო ან რაღაც. გამორიცხულია. თავარია რომ არ დაიწყო თავის მართლება. გასაგებია. აი ამაზე გიჟდები, ხარი ხდები წითელ ნაჭერზე. Თუ იმართლებ თავს მაგრამ თუ მეტყვი რომ კი, აი ხო რაღაც არც ბოდიში მინდა შენი, აი არ მჭირდება ბოდიში უბრალოდ. თქვენ თვითონ რამდენად გიყვართ აღიარება, როდესაც დამნაშავე ხართ? Მე საერთოდ პირში მთქმელი ვარ და ყოველთვის ბევრი აღნიშნავს მაგასო. არ შემიძლია ზურგს უკან, პირდაპირ პირში შემიძლია მოგახალო და გითხრა რაც არ მომწონს ან მომწონს. Რამოდენიმე ნუ ახლა როგორ გითხრათ ახლა ხშირად არის რა ჩემ მეგობარს რაღაცას რომ მეტყვი ხოლმე და ნუ შეო თემური თავის ამპლუაში ამას ხო არ შეუძლია რომ თქვა და სწორიც არის მე რატომაც არა მე მირჩენია რომ პირდაპირ ვიცო და ვიდრე ელემენტარული აი უბრალოდ რაღაცა რომ ჩემ მეგობარს რაღაცა აცვია და არ მომწო შემდეგ პირდაპირ მივახალო რომ არ ჩაიცო ეს არ გაიგედო არ მოგწო ხო პირდაპირ არ შემიძლია ხოლმე რა საქციელს გამოყოფთით ისეც რომელსაც არასოდეს არ გააკეთებთ თქვენ და აღარ თუ არ კი ბატონო იყოს აღარ რაღაცა საინტერესოს მეუბნებით და მე აღარ გავაკეთებდი იმას რასაც ვაკეთებდი 15 წლის უკან ანუ ნარკოტიკი არასოდეს ეს ერთგვარი რჩევა იქნება ჩემი საზრით ყველასთვის ეს რჩევა კი არა აი ვინც უსმენს და თუ ვინმე ამithია კიდე დაკავებული მართლა ძალიან ძალიან ბევრი რამე მაქვს დაკარგული ამის გამო. ესე რომ დაკარგული როგორც ადამიანებს ყოველდღიურად საყვარელს. ყველაფერი მაქვს დაკარგული. თუნდაც ის დღესო ერთი ჯიხურიც კი არ მაქვს საკუთარი და შემოსავალი არ მაქვს ზუსტად მაგიდან მაგის გამო არ მაქვს. ყველაფერი მიდიოდა ამ უბედურებაში. მესმის, ანუ ძალიან ნანობთ და ძალიან ჩევის სახით აუცილებლად უნდა დაუტოვოთ ჩვენ ყოველთვის გადაცემას ან ამასრულებთ ხოლმე რჩევას თქვენ საყვარელ მსმენელს. თუმცა ეს ის რჩევა არ არის ალბათ, რასაც კიდევ დაამატებს. შევა იქნება ისო გიყვარდეს ერთმანეთი და ნუ შურს ვინმე რო კარგად ცხოვრობს. შეიძლება გული დაგწყდეს, მაგრამ არ უნდა გშურდეს, იმას აქვს და ცხოვრობს. ბუნებრივია. ვისი ბრალია მე რო ესე ვარ? ჩემი ბრალია. არავის სხვისი ბრალი არ არის. მესმის, რომ შეცვლილიყო ყველაფერი, როგორ ფიქრობთ, როგორი იქნებოდა თემურ თათარაშვილის დღევანდელი დღე? Ну, в любом случае, амдени проблема არ ექნებოდა, რაც დღეს აქვს თემურს. გასაგებია, გასაგებია. რამდენიმე დღის წინ ძალიან საინტერესო პრემიერა და ახალი ნამუშევარი მოგვიტანეთ ჰოლდინგში. მე მინდა ამ სიმღერასთან დაკავშირებითაც ვისაუბროთ და გარდა ამისა ვიკითხო, რომ კიდევ რაიმე ხომ არ მზადდება ახალი. ჯერჯერობით სამწუხაროდ არა, აი პანდემიის პერიოდში ორი სიმღერა გაკეთდა, ერთი არის სიყვარული წავიდა, სირაბზიშვილის და მეორე არის ეს სოლო არ არის, რა თქმა უნდა, ჩავწერეთ ჯგუფი ქორალი, ლიკა დოლიძე, გიორგი ციკლაურმა და მე ისევ ცირა სიმღერა არის, ამაზე ვიდეოც არის გადაღებული უკვე და საკმაოდ კარგი კლიპია. სამწუხარო არა ჯერჯერობით ეს ფართო მასშტაბით ხალხს არ უნახია, გადაიღო ზურაც ციციშულმა. და აი ეს ერთი სიმღერა მაქვს პრინციპში ჩაწერილი ამ პერიოდში და ჯერჯერობით მეტი არ ფიქრობ, არაფერი. აი ამ რო ჩავწერო სად უნდა ვიმღერო? ჩვენთან უნდა მოვიტანო. და მსმენელებმა თავარი რადიოა.
Radio იწება ყველაფერი მსოფლიოში ზოგადად თუ რადიოში გახდა პოპულარული იწება და გრძელდება მერე კლიპები და ასე და ასე შემდეგ თუმცა ეს ყველაფერი ჩემზე უფრო ადრე იწოდა თემურ თათარაშვილმა და თავად აღიარებს ხოლმე ამ ყველაფერს ბატონ თემურ არსებობს რომ აი თქვა ოცნება თუ სურვილი თუ აი ამ გადასახედიდან ხო რეალურად პოპულარობა გააქვთ თქვენი სიმღერები ყოველას ძალიან უყვარს ასე თუ ისე მაინც ყველასთვის ცნობილი ადამიანი ხართ და გასაგებია ბევრს დაუშავებია რაღაცა ისეთი რაც არ უნდა გაეკეთებინა თუმცა თავარია რომ აი ახლა ნანობთ და თქვენ სხვებს ურჩევთ რომ ეს არასოდეს არ გააკეთოთ თუმცა რა არის ის ოცნება თუ სურვილი რასაც აი დღევანდელი გადასახედიდან დღესდღეობით ერთი ოცნება აქვს მე მგონი ყველა ადამიანს მსოფლიოში რომ დროზე დამთავრდეს დასრულდეს ეს პანდემია და დროზე დაუბრუნდეთ ჩვენს ჩვეულ ცხოვრებას მეტი სურვილი დღეს ნამდვილად არაფერი არ ამოს რო ჯამრთელად ვარ. მე ვიცი ერთი სურვილი, რომელიც გინდოდათ, დაგაიტესტეთ თქვენ და ძალიან გინდოდათ. ვაი, მე როგორ მინდოდა გუში მომივიდა პასუხი, რომ არ მაქვს ეს კორონა და ძალიან გული დამწყდა, რომ არ მქონდა გადატანილი. ვიფიქრე, მოშორებული მაიც კონდეს მაგრამ პრინციპში ჩემზე იმდენად არ ვფიქრობ, დედასთან ერთად ცხოვრობ და მაგი უფრო მოქმედებს, რომ აი 83 წლის არის და რომ ას არ შეეყარა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მე გადავიტან ძალიან ჯანმრთელი ვარ ფოტოშორის და ნუ შვილიშვილები პატარები არიან ისინი მithumetes. აბა რა. გადაიტანენ უბრალოდ და სურვილი ეგ არის, რომ დროზე დაუბრუნდეთ ჩვენ ცხოვრებას და ჩვეულ რიტმს. ხო, ნუ აი ეს უმასკოთ, უნიღაბოთ გავიდეთ. მე ვახსენე დაჯილდოება და არაერთ დაჯილდოებაზე ვარ ნაყოფი, სადაც თემურ თათარაშვილს განსაკუთრებულ ჯილდოებს ჩუქნიან ხოლმე და ის გვანებივრებს თავისი არაჩვეულებრივი ნამუშევრებით და დღეს მინდა გურიჩას გადაუხადო. დიდი მადლობა, იმიტომ რომ მუსიკალურად ისე გააფორმა ჩვენი გადაცემა. ვეცადეთ, რომ თქვენთვის საყვარელი სიმღერები მოგესმინათ ოღონდ ფონურად. და მე არ მიყვარს ფონადროას ნინებ ხოლმე ჩვენთვის საყვარელი მომღერლების ნამუშევრებს, თუმცა ამისთვის უდიდესი მადლობა გურიჩ კიდევ ერთხელ ერთგულებისთვის. ბატონ თემურ, მინდა წინასწარ მოგილოცოთ, კი ადრეა, მაგრამ დეკემბერი როდესაც შემოადგავს ხოლმე ფეხს ზოგადად კალენდარზე, ყოველთვის მაქვს საახალწლო განწყობა. წელს მომეცა იმის საშუალება, რომ წინასწარ ნელ-ნელა მყიდულობს საჩუქრებს. არასოდეს აქამდე ეს დრო არ მქონია. რაც უკვე ჩემი საკუთარი ხელფასიმაკე ხა. თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება? არის საახალწლო განწყობა მიუხედავად ყველაფრისა? არასოდეს არ აგვიწვია ესე ადრე ნაცვისხე, როგორც წელს მოხდა. უკვე დღეს ნაცვისხე მორთული არის სახლი და ეს მარტო მე არა, ჩემს გარშემო ძალიან ბევრმა მეგობარმა ააწყო, არ ვიცი ეს რა მოხდა. თითქოს აი განწყობის შემოტანა. ხო, აი გვინდა ეთქობა, რომ ეს მაინც ახალ განწყობას შემოვიდა ჩვენს ოჯახებში. და რა ვიცი, ვიმედოვნებთ, რომ კი ვამბობდით, რომ 20-20 კარგი იქნება, მაგრამ ეს 20-20 რაც არის კარგად წავიდეს ჩვენგან და არც იმაზე თქვი, არც ამას, იქნება 20-21 იყოს კარგი, მაინც ხარი უფრო ძლიერია. შრომელი ძლიერი. კი და მაგის იმედით ვიყოთ და უნდა ვიყოთ ძალიან კარგად. რამ ტრადიცია ხომ არ გაქვთ ოჯახში, რომელსაც არ არღვევთ? ოჯახში ტრადიცია, მამჩემი აკეთებდა ყოველთვის გოზინოს. იმიტომ რომ მაინც კაცის ძალა ჭირდება. ეხლა ვაკეთებ მე. აჰა. გადმოიგულოთ უკვე ეს ყველაფერი. 31 დეკემბერს რადიო ფორტუნა იუბილარია ტრადიციულად და გელოდებით ჩვენთან, არ ვიცი რეგულაციების მიხედვით თუ ჩვენთან მოსვლა შესაძლებელი იქნება სტუდიაში. თუ არა და ონლაინ რეჟიმში ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გვექნება, მე დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი თემურ თათარაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ასეთი იყო შემაჯამებელი Art FM-ი დღეს. ყველას წარმატებულ საღამოს გისურვებ და ხვდებით ერთმანეთს ამავე ტალღაზე 106 და 9-ზე. მადლობა.